Ასპში მაჟორიტარი დეპუტატის დავით ონოფრიშვილის ოფისში ასპის დამდებლის ოლეგ იაძის დადადგომის მოთხოვნით კოალიცია ქართული ოცნების 10-მდე წევრმაში მშელობა დაიწყო. მოშიმშილებთან განცხადებით ასპში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს ოლეგ იაძის მეშვეობით ისევ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მართავს. მოშიმშილეთა შორის არის ნელი მამასახლისი, რომელიც იაძისგან მორალური შეურაცხყოფისთვის ბოდიშის მოხსას და მისი თანამდებობრივი პასუხისმგებლობის დაყენებას ითხოვს. ნელი მამასახლის რამდენიმე დღის წინ იაძემ ტელეეთერით სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. თავად იაძე მოშიმშილეებთან ხოდრას არაპირებს და მოთხოვნას მისი თანამდებობიდან წასვლის შესახებ აბსურდულად მიიჩნევს. Да, асет შეურაცხყოფას მომიწყობს სცენები რეჟისტორის თვითონარი და ნაციონალების წელი ნებრძვის. კონკრეტულად ოლეგ იაძის დადგომას. ჩემი თმა ერთვა ნათქვამა გონებაჩუნდი რომ თქვი იმავე მეორე დღეს პოლიციაში განცხადება დამახვედრა რომ შეურაცხყოფა მომატებულა და რომ გვაგინა უგისები რა ქვა ბიძურები ნაძირები წავკავებენ კავკავებენ ვიშვიშებენ ამ პიროვნებებმა უნდა გააგრძელონ ის, რაც თქვენს და რაც ახასიათებთ. ესენი არასოდეს არ შეეგუებიან სიტყვაზე ოლეგ იაძეს გამგებლობას, ხოლო ოლეგ იაძე არასოდეს შეეგუება ასეთი პიროვნებების გამო, რაიმე ცვლილება მოახდინონ და გადავდო.